მოგესმათ ექსკლუზიური სიმღერა აჟღერდება რამოდენიმე წამში რადიო არ დაიდარდოს ტალღაზე. სიურპრიზი მომზადეთ ჩვენს ფენელს სანამ დაგემშვიდობებოდეთ, რა თქმა უნდა, და დასრულდებოდეს შემი საეთერო მუშაობა ყველაზე უდარდელ ტალღაზე, ყველაზე უდარდელ მსმენელებთან ერთად. და მე მინდა სიურპრიზად წარმოგიდგინოთ ის ადამიანი, რომელიც ყველასათვის კარგად ასომიერ და ყველასათვის ძალიან საყვარელია. პირველ რიგში მოდით ესე გავხსნათ ჩვენი დღევანდელი პრემიერის წინა საპრემიერო მისალმება. გიორგი დათიაშვილი მინდა წარმოგიდგინოთ. გამარჯობა გიორგი. მოგესალმებით. როგორ ხარ? რაღაცა კაი განწყობით, ახალი სიმღერით, ახალი დუეტით და რაღაცა ისე. შენ უკვე საიდუმლო გაამხილე და უკვე თქვი რომ დუეტია, ხო, ეს ყველაფერი. კარგი, ნუ შენი სიმღერები ისე ძალიან საყვარელია, ნუ რომ მოუყვეთ წითელბასანოშკებს, რომ გავაგზავნოთ შემდეგ ჩამოვქროთ ჩემს საქართველოს ნასახლარებზე და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ძალიან ბევრი გაჰიტებული სიმღერა ვიცით, არ დაიდარდოს მსმენელებმა და ჩვენს მუსიკალურმა წამყვანებმა და დღემდე მოთხოვნადი რაც არის, რა თქმა უნდა, შენი სიმღერები ძალიან მიხარია, რომ შენ ახალი სიმღერით შემოგვიერთდი ახლა ჩვენს ტალღაზე და მე არ ვარ მარტო. და არ ხარ მარტო და სიურპრიზად მინდა და დამეტოვებინა ეს ადამიანი, ყოველთვის საყვარელი, რომელი მიკროფონით გაგვესაუბრები? ამი. არა, წამართო მიკროფონი. რომელიმე მიკროფონი შეაებღაუჭა წაზით და ვიდამანებე. ნუ ყურსას მეინც მომხსნა, ნუ გადაულოცავ მაშინ ჩემს ყველაზე უდარდელ ეთერს ბატონ ლაშარამიშვილს, ჩვენს მუსიკალურ წამყვანს. დაამთავრა ნინო მუშაობა უკვე ჩემს ვირფასზე მოსულით და გულით გეტყვით იმას, რომ არაჩვეულებრივი და ფანტასტიკური პროდუქტი ჩავწერეთ, პროდუქტი რომელიც ნამდვილად ყველას გაგახალისებთ, ნინოსაც გაახალისებს და დარწმუნებული ვართ, რომ არა მარტო ჩვენ სტალღაზე, არამედ ყველას მინიმუმ ჩვენ ყოველდღიურად მილიონამდე ადამიანი გვისმენს და დარწმუნებული ვარ, რომ ეს არაჩვეულებრივი და ფანტასტიკური სიმღერა, რომელიც ოთარ რამიშვილს ეკუთვნის, მისივე ტექსტია, რომლის არანჟირებაც და ასე ვთქვათ ხორც შესხმაც გიორგი დათიაშვილმა გააკეთა. ტაში არის მის, ტაში პარი ჯინგლები და რა ვიცი, ერთად ჩავწრა, აი ასე ხდება ხოლმე. ასე რომ სულით და გულით იგემეთ გემრიელი ახალი მუსიკა ჩვენს ტალღაზე, რომელსაც ბედნიერება მოაქვს თითოეული თქვენთაგანისთვის. ფული გიორგი დათიაშვილი, ლაშა რამიშვილი, ოთარ რამიშვილის ფანტასტიკური სიმღერით. აბა, არ დაიდარდოთ გიო, მაგარი ხარ. ექსკლუზიური პრემიერა რადიო არ დაიდარდოს ეთერში.